بابا شو لاقي بروده بقى سايب بوك يا ولد انا انا تبع يا اخوان انت اللي بيخبي شو لاقي انا بروجه ვიცი რომ გიჭით ფულსთან ის 100000 რომ გადარიცხეთ უცებ კაცო იმ ქალზე ერთარჩევნებზე 100 ტიში ისე აჩუკეთ ვითამ არაფერ მომეცი ერთი 100 ტიში მეკიდო და დავჩვენე აბა როგორ გინდა როგორ შეგა აბა რა გინდა ფულს ვერ გამოკლიტა და რაც გამოკლეტილი მაგ ის მაინც დამიკანონე შეოჯახაშენებულო რა გარგი ეს როგორ გინდა აბა თქვენთან როგორ ვილაპარაკოთ ჩვენ დასაჭერი არაფერი ადამიანობა კაცობა და მორალის თქვენ მაინც არ გაქვს დავრჩით მოკულებული ქონდა დაპირება მიღებული წინა შეკრებიდან გამომდინარე ბატონი მერიცანდებოდა და კონკრეტულად შევთანხმდით რომ ჩვენი ეზო დაკანონდებოდა ა გაუსაზრისი პირობებია ცხოვრების და რაღაცას მთავრობას უნდა გადაეწყვიტა ეს პრობლემა ჩვენი პრობლემა რომელიც ეხება ჯანმრთელობას და სიცოცხლეს რა თქმა უნდა ამ პრობლემის გადაწყვეტისკენ არც ერთი ნაბიჯი არ გადადგმულა ჯერჯერობით შემდგომ ახლა ვაკეთებ გამავრცელებელ აქციას ეს იქნება რამოდენიმე საათიანი შეხვდებით ისევლეთ დამატებით ნერს წაუყენებ კლავ ჩვენ პირობებს და მივცენ კონკრეტულ ვადას თუ კონკრეტულ პასუხს ვითხოვთ უკვე კონკრეტულ პასუხს გაგცემს თავრობა გაგცემს წინააღმდეგ შემთხვევაში ეს აქციები იქნება პერმანენტური მე აფორმეც მაგრამ როგორც ეს ტოლვილები არა სწორად იყო შესახლებული კიდე იმ თავრობის დროს ეს არ არის თავის დროზე აშენებული და გაშენებ უკანონო შესული და მეરે დამკიცებულია აი ეს აიღეს საფუძველზე ამ საფუძველზე აიღე რომ კარჯი გაუსაძლისია და ამ ხალს ახლა რომ დაკმაყოფილდეს იმდენის ის არ გა კარჯი და აიღე და ნულივე აუქციონი და მოყიდეს ისე და დაგვიმკიცია ის დაფებს მიყვები ბიჭო როგორ დაუმკიცე ივანიშვილს ის რომ დაუმკიცე იმაში ქალაქში რა ქვია აბა როგორ რა და აი როგორ ბიჭო რეაქციული ზონები და ის გაყიდეთ რა ქვია იმას მკიცებ და ჩვენთან დგას და ზღაპარს მეუღებ სინტისი არ გაგბიჭო სინდისი არ გაგვარში მას მიყურე ეს ბავშვები მას მიყვები ანოს ვიყენებ რაღაც რაღაცა ის გამკეთებელი ხარ საერთოდ ვაფშე იმ კანონით კიდე